გამარჯობა. არა სასაჭირო, ავტომატიურად რაღაცაზე. შევიდა კარგად გავირკეთ, უნდა გავუსვათ. ახლა შენ კიდე განათლების კიდე გამოდი. მე იქ ვერ ამდივარ, მაგრამ იქ სპორი გავარდა მაგიდან. ამხელა თევზები ამოდის. რა ვიცი, მოგებენ გამარჯობა, ბათუმელებიდან ვარ ჟურნალისტი. რას აპროტესტებთ ამ წვიმაში, რო გითხრათ, თქვენი მოტივაცია? ვაპროტესტებთ აბსოლუტურად იმ ყველაფერს, რაც ხდება მიმდინარე ეტაპზე, რაც ძალიან არ მოგვწონს, გვინდა თავისუფლება, გვინდა დემოკრატია, გვინდა ახალი არჩევნები, სამართლიანი. ივანიშვილის დასანქცირებამ ძალიან გაგვაბედნიერა გუშინ ყველა. ერიც და ბერიც დარწმუნებული ვარ. რატომ? <laughs> იმიტომ, რომ ანუ დროული იყო, უფრო დაგვიანებული, უფრო ადრეც უნდა ყოფილიყო. ხაზზე გავსწორდეთო, ხაზზეო. ხო, წყალი რო დგას ამ ხაზზე? ცოტა იქით, ცოტა აქეთ რა. გამარჯობა. ბათუმელების რეპორტიორი ვარ. შეიძლება გკითხოთ, რამ გაიძულათ ამ წვიმაში აქ გამოსვლა? რეჟიმმა. ვიბრძვით ქვეყნისთვის და თავისუფლებისთვის. იგი სათვალეებიანი რა. გუშინ აქ სანქციების მოსმენის შემდეგ რა განწყობა გაქვთ გუშინ? ამოლებით. ველოდებით შემდეგების ნანჩენების დასანქცირებას. მჯერათ რომ გავიმარჯვებთ ამ ბრძოლაში? აუცილებლად. აუცილებლად გავიმარჯვებთ. ჯაკოს ვერ გავწვინა. ჯაკო შეუწვავს ეგ არის. გამარჯობა. ჟურნალისტი ვარ. შეიძლება ერთი კითხვა დაგისვათ? კარგი. აი, გავყვე, გავედი. გამარჯობა. აქეთ, აქეთ. გადი წინ, წინ, წინ. გამარჯობა. გამარჯობა. რატო დგეხართ ამ წვიმაში? იმიტომ რომ ჩემი მომავალი ახლა წყდება. რას გულისხმობ? მე ვარ მეთერთმეტე კლასელი. მე მინდა გერმანიაში სწავლა და არ მივცემ უფლებას ამ მთავრობას, რომ ეს ოცნება წამართოს. კარგი, მადლობა დიდი. გამარჯობა. ამ წვიმაში რამ გაიძულათ აქ გამოსვლა? და როგორ განწყობა გაქვთ? ჩვენ საქართველოს ყოველთვის რო საჭირდება, ფეხზე უნდა დაუდგეთ, ეს წვიმა იქნება, ქარი იქნება, თოვლი იქნება, სადაც საჭირო იქნება, ქართველი ადამიანი იქ უნდა იდგეს სამშობლოს სიყვარულის გამო. დღეს. გჯერათ რომ გაიმარჯვებთ? ბატონო? ამ ბრძოლაში გამარჯვების გჯერათ? როგორ არ გვჯერა? ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ჩვენი სამშობლო საუკუნეების განმავლობაში იბრძოდა, რასაც ყოველთვის ვაღწევდით, იმიტომ რომ ეს პატარა საქართველო აქამდე არ მოვიდოდა და არ იარსებებდა ქართულ კაცს რომ არ ებრძოლა. ამიტომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. საქართველოს გაუმარჯოს! რა გიხარია? რა გიხარია? ჟურნალისტი ვარ, ხო შეიძლება რომ გადაუღო? მითხარი რა გიხარია? წვიმა გიხარია? ცეკვის ხასიათზე ხარ?. წესიანი ჯიპები რო გადიან, იმათ უნდა ჩაუყიდოთ. წელი ჩავუყიდეთ. ჩვენ აქ ვართ საქართველოს გადასარჩენად ყველა გაერთიანებული ერთიანად და ესეც ჩვენი პერფორმანსი არის განაწილებული სანაპირო, რომ ჯვისერი სააკაშვილიც არის იქინით და რუსეთის და ჩვენი სააკაშვილი ასე ყველა დაპატიმრებული ადამიანი უნდა იყოს გათავისუფლებული. მადლობა. ჩემი გოგო, მე. მითხარით რატო ხართ ამ წვიმაში აქ? საქართველო უნდა წავიდეს ევროპაში. ჩვენი გზა ევროპაშია. გაზეთ ბათუმელებს გაუმარჯოს! მოშორდნენ საქართველოს, მოშორდნენ საქართველოს.